Dīlam šmīdobis augurēt kronikas hrāzē ახალამბებს გაგაცნობთ. Opozīcijas mašoļi ir goli, ase ehmianeba martveli gundi Josep Borrellis ganchadebas, romelšit sagareo politikisa da usaptqobis sakitxebshi Evrokavshiris umaglesma tsarmomadgenelma Moldovasa da Sakartveloze isaobra. Da aghnishna, rom Moldovastan shedarebit Sakartveloshi shavi suratia. Mashi rotsa Sakartvelo Moldovastan shedarebit qvela kriteriumit moqinave pozitsiazea. Sakhelisvlebo partiashi ormak standardze saobroben, romelits kveqnis partnerobis mkhridan araertkhel gamovlinda. ჩვენ ვაქებთ მოლდოვის ხელისუფლების გამძლეობას ამ უპრეცედენტო გამოწვევის დროს და ვაგრძელებთ დახმარების შეთავაზებას. საქართველოში უფრო შავი სურათია. მართველი პარტიის ქმედებებმა და განცხადებებმა, საარჩევნო დაპირებებმა ქვეყანა ევროპულ გზას დააშორა და სიგნალი ავტორიტარიზმისკენ გადახვევის. მოდით დაველოდოთ საპარლამენტო არჩევნებს, რაც იქნება მნიშვნელოვანი ტესტი საქართველოში დემოკრატიისთვის და ქვეყნის ევროპული გზისთვის. არ არსებობს არც ერთი კრიტერიუმი, არც ერთი მიდა ხაზგასმით აღნიშნო, სადაც საქართველოს ძალიან ბევრი ნაბიჯით არ ჩამორჩება მოლდოვა. როდესაც ვისმენთ ესეთი მაღალი ტრიბუნიდან, ესეთი მაღალი წარმომადგენლის ესეთ განცხადებებს, რა უნდა ვთქვა, ბილათაც არ ვიცი რა უწოდო. ძალიან ხშირად საუბრობთ ჩვენი უცხოელი მეგობრების და პარტნიორების მხრიდან ორმაგ და სამაგ სტანდარტზე, მაგრამ არსებობს ასევე რაღაცა ზღვარი, რომელიც რეალურად აღარ უნდა გადალახო, იმიტომ რომ უბრალოდ გადადიხარ მარაზმში. ამ შემთხვევაში მაშველ რგოლად ოპოზიციას ევლინება ბატონი ბორელი სამწუხაროდ და ავრცელებს ისეთი ტიპის დეზინფორმაციას, როგორიც არის მაგალითად, რომ იგი მოლდოვას ხედავს ნათელფერებში და საქართველოს ბნელფერებში. მაშინ როდესაც მოლდოვა დღემდე დსთ-ს წევრი ქვეყანაა და უნდა აღნიშნოთ ის, რომ ევროკავშირის მიერვე გამოქვეყნებული კრიტერიუმების მიხედვით საქართველო ყველაფერში უსწრებს მოლდოვას და იმასაც შეგახსენებთ, რომ მოლდოვაში ფაქტობრივად აღარ არის დარჩენილი არც ოპოზიციური პარტია, არც ოპოზიციური მედია საშუალება. მართველი გუნდი ლელოს მორიგ დაპირებას პენსიის 1000 ლარამდე გაზრდის თაობაზე აბსურდულს უწოდებს. ამ დაპირების შესასრულებელი გეგმა პარტიის წევრებს არაუხსნიათ. საკითხის ირგვლივ ქრონიკის კითხვებს სამნიშნა პენსიის ინიციატორი მამუკა ხაზარაძეც გაექცა. გიორგი ვოლსკის თქმით, ეს არის მდაბიო თაღლითობა. დავით მათიკაშვილის განცხადებით, 1000 ლარიანი პენსია რეალობასთან ძალიან აცდენილია. ეს სიცრუე არ არის მხოლოდ, ეს არის ყველაზე მდაბიო თაღლითობა, რითიც შეიძლება წინა საარჩევნო პერიოდში გამოიჩინოს ადამიანმა თავი, რომელიც უკვე სასამართლოს და საერთაშორისო სასამართლოს მათ შორის გადაწყვეტილებით არის თაღლითად მოხსენიებული. მოსახლეობის საკმაოდ დიდ ნაწილს გამოცდილება აქვს და იმ ადამიანების დანახვაზე, რომელიც ასეთ დაპირებებს იძლევიან, პირველი რაც უჩნდებათ განცდა, რომ ჯიბეებს დააფანონ ხელი, რომ კიდე რამე არამოაცალონ. არსებობს ტყუილები, მაგრამ არის კიდე ისეთი სიცრუეები, რომლის გაჟღერებას თუ რაღაცა მტკიცებულებითი ნაწილი არ წავახმარებთ, მაშინ 10-მაგად და 100-მაგად სიცრუე და მცდარი ინფორმაცია გამოდის ეს ყველაფერი საზოგადოებისთვის და ის, რომ 1000 ლარიან პენსიას არანაირი მტკიცებულებითი წახმარება და დახმარება არ გააჩნია და ეს რეალობასთან არის ძალიან აცდენილი, ჩვენმა საზოგადოებამ მშვენივრად იცის. კიდევ ერთი კარგი და ნათელი მაგალითია ეს რადიკალი ოპოზიციონერების მხრიდან, საზოგადოებამ კარგად გაიგოს, თუ რა მათყუ არა ხალხთან აქვთ რეალურად მათ საქმე. შეფასებები მოყვა ნინო ლომჯარიას წუხილს საქართველოს საზოგადოების მხრიდან ქვეყნის სიყვარულთან დაკავშირებითაც. საქართველოს ნებაში აცხადებენ, რომ ლომჯარია მსგავსი ანტიპატრიოტული განცხადებებით საკუთარი თავისა და რეალური ინტერესების ლუსტრაციას ახდენს. ადამიანს გული ტკივა, რომ ქართველებს გიყვარს ჩვენი ქვეყანა. ადამიანს არ უყვარს ჩვენი გუნდი და ეროვნული ნაკრების წინააღმდეგ განცხადება აქვს აკეთებული. ადამიანს უნდა, რომ ჩვენს ქვეყანაში ბომბების წვიმა იყოს და ეს არის ძალიან სამწუხარო შემთხვევა, როდესაც ადამიანი თავის თავს გამოავლენს, როგორც სხვა ქვეყნის დავალებების, სხვა ძალების დავალებების შემსრულებლად და ასეთი არის ბედი აგენტურისა, რომელსაც უწევს ისეთი განცხადებების აკეთება, რომელიც არის ჩვენი ქვეყნის ინტერესების და ქართული ხალხის ინტერესების საწინააღმდეგო. ქართული ოცნების ზუგდიდის დელეგატობის კანდიდატი დავით კოდუა 2012 წლის ქართული ოცნების გუნდის წევრებსა და თანამებრძოლებს შეხვდა. 2012 წლის გამარჯვების მონაწილეებმა ქართული ოცნების მხარდამჭერთა შტაბი შექმნეს. მათი განცხადებით 2024 წლის არჩევნები გადამწყვეტი მნიშვნელობისაა, ამიტომაც ყველა ერთად უნდა დადგეს. ჩვენს ღირს
ხსებას ჩვენს პრინციპებს. მოხუცი უზრუნველ ყოფილი ქვეყნის გადარჩენისთვის ვთგავართ ყველა ერთად. 26 ოქტომბერი არის გადამწყვეტი ბრძოლა იმისთვის, რომ იყოს მშვიდობა, ერთიანობა, თვითმყოფადობა და ქართველობა. ქართველი კაცი სწორ არჩევანს გააკეთებს. გაერთიანებული ვართ ისევ და ისევ მსგავსი 2012-ის საბრძოლველად, რომ მოიპოვოთ ამ გზაგასაყარზე გამარჯვება. გურის რეგიონში საგანმანათლებლო ინფრასტრუქტურის განახლება მიმდინარეობს. ახალი სასწავლო წელი სრულად რეაბილიტირებულ სკოლებში დაიწყეს ხაჯალიასა და გორობერეჟოულში, ხოლო ზურგეთში მესამე საჯარო სკოლის არემონტო სამუშაოები მიმდინარეობს. საქართველოს პარლამენტის განათლების, მეცნიერებისა და ახალგაზრდულ საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარემ გივი მიქანაძემ სახელმწიფო რწმუნებულთან ერთად რეგიონში რეაბილიტირებული და რეაბილიტაციის პროცესში მყოფი სკოლები დაათვალიერა. პედაგოგებს და მოსწავლეებს კი ახალი სასწავლო წლის დაწყება მიულოცა. დაათვალიერეთ გურიის მუნიციპალიტეტებში ახლად რეაბილიტირებული და რეაბილიტაციის პროცესში მყოფი საჯარო სკოლები. მომავალ თაობას ექნება შესაძლებლობა განათლება მიიღონ თანამედროვე სტანდარტების მქონე საგანმანათლებლო დაწესებულებებში. ეს არ არის ერთჯერადი ხასიათის აქტივობა მთელი ქვეყნის მასშტაბით. რამდენიმე წლის განმავლობაში უნდა მოხდეს 885 სკოლის სრულიად ახლის მშენებლობა და მოქმედის სრულფასოვანი რეაბილიტაცია, რაც შესაძლებლობას აძლევს ჩვენს მომავალ თაობებს, რომ მაქსიმალურად ჯანსაღ გარემოში გააგრძელონ სწავლა. ზოგადად განათლება ჩვენი ხელისუფლების და ჩვენთვის ძალიან პრიორიტეტია და საომალოთაც იგეგმება ძალიან ბევრი ინფრასტრუქტურის განახლება სკოლებისთვის. საქართველოს ალბანეთის საფეხბურთო მატჩის საჯარო ჩვენება რესპუბლიკის მოედანზე გამართა. დიდი ეკრანი თბილისის მერიისა და საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის ორგანიზებით დამონტაჟდა. წვიმის მიუხედავად ეროვნული ნაკრების საგულშემატკივრო ადგილზე ბევრი ადამიანი იმყოფებოდა. იმეც არ ვკარგავთ, გამიმარჯვებ, შემდეგში წინსვლა საქართველოს, დაილო ცეთა გაიხარეთ. სხვანაირ ემოციებს ველოდით, მაგრამ მაინც ძალიან კარგი იყო, როდესაც ხალხთან ერთად ხარ და ხალხთან ერთად გულშემატკივრობ შენ ქვეყნის ნაკრებს, სხვანაირი ემოციები გაქვს. იმის მიუხედავად, რომ წავაგეთ, მაინც გიხარია, რომ ცადეთ და ანუ ყველაფერი გავაკეთეთ იმისთვის, რომ მოგვეგოთ, ხო, არ დავნებებულ ვართ, აი ბოლო წამები იყო, მაგრამ აი მაინც ყველაფერი ვეცადეთ. საქართველოს ვუსურებ ბევრ წარმატებას შემდეგ მომავალ ორ მატჩში. მიუხედავად იმისა, რომ წავაგეთ, მე მჯერა, რომ აუცილებლად მოვიგეთ შემდეგში. ქრონიკა 9-ზე ამი დაასრულდა. ახლა ამბებს დაუბრუნდებით 10 საათზე. ეთერს განაგზობს იმედის დილა.